Madloba de specialuri Gildo Turkeci stechi zona și mămușave cartul mașoleb sim sama șologi cu pishelm zgonali romalic teberul și mezobal cu ana și mămuhtari daman greveli mici srușe de gebisali cu idațio samușau și piruli vetri din certo trăsankara și prezidenti sasahle și de agil doves. Sa cartul dan asoli ore sam de mașoli tramet idriscan maluba și stechi și de gat hvelaze metat ganat curabul regiune și mușau da. Androiscan maluba și matnan greu biscoș mocoli ram de nimem o calache gadarcines. Daman greveli mici srura romulmațor muțtat iată Sam de Adamianim scorpla eusteperwals mohta. Gürjistan. Ankara și președintii sasahleși, sedat în soplio maștabit, ola cu ecnina ceasului maștului, oșecrebili sa cartulul sahelma ara ertzhel gaișhera. Turca ciste kizona și cartulele bistavdau zogabișroma turketis președint ma specialuri gildoti și epasa. Recep Tayyip Erdogan ma mamuka sepiașuls. Sa cartulul cinaga sa kvede samenis rosaga gevo situație bismartui samsahuri sahan zrosa mașolodzalebis departamentis u proces muatkiles romelic. Sti kizona și cartul mașoleps hamtuane lobda. Umaglesi tavda de bisurteni gadasa. Turkeci mamuka sepiașuli cartul mașuile pstrometi trizgan meluba și hamtuane lobda. Am popstrom trei biromelic stiki zona și gata radit sirtul leptani codaca și rebulda mistuise și il dozali în samacua. Cildo, n-am dulat samacua da sa scharulua, rodesat, cuerne spiruli piri, piradat gad mulțem, umagles gildos. Mama ți-a obisat, sim gambe da obisat, es alian din sicharulia. Magram aqve getqvit es jildo ekutnes chems kveqanas sakartvelos da im bichebs im chems tanamebzoleps vints im periodchi steki izonashi imqopeboda Cartul mașuelebzan ertat curatrebi svigmar, dar cenila mașueli zahlit intoromelic turketis prezident Vanangrevab și mocolilebi si sa schlizga dar cenic suiz dajil doba. Sorat cartul mașuelebi smerga ca uli tavda uzoga vișromistui sa cartul sum tavroba sa da șinaga sa kveda samenit rosmat boba. Turketis Respublica șinaga sa kveda ministrma Suleima Soilumac gada uhada. Udides madlobas gihtit, micesurebit gamoțaul în grevisa da Adamianebis gardacualebastan da kavshirebit chvenit kivilis gaziarebis, dazaralebuli regionebis monahulebisa da solidarobistvis. Soplio istoriashi ishuiatia mzgavsi mashtabis stikhiuri ubedureba, romelmac 10.000-obit adamiani sizotskle sheiziria, kholo dashavebulta raodenobam 110.000-s gadaajarba. Chveni kveqana resursebis maksimaluri mobilizebisa da khalkis uangaro dakhmarebis gzit tsdilobs rat sheizleba male moishushos micesurit miqenebuli chrilobebi. Chveni khalkhi arazdros daivits მთელი ერისთვის ამ ტრაგიკულ პერიოდში საქართველოს მიერ გამოწვილ დახმარების ხელს. ჩვენი ტკივილის გაზიარებასა და ჩვენთვის აღმოჩენილ მატერიალურ და მორალურ მხარდაჭერას. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კვლავ მადლობა გადაუხადო თქვენს აღმატებულებას, საქართველოს მთავრობასა და თავდადებულ ქართველ მაშველებს, თქვენი სამინისტროს თანამშრომლებს, რომლებმაც თავი არ დაზოგეს სამძებრო სამუშაოების დროს და გადაარჩინეს არაერთი სიცოცხლე. Premierul გადაწყვეტილებით საგანგებო სიტუაციების მართვის ამსახურის მაშველები თურქეთში ქალაქ ადიამანში სტიქიის პირველივე დღეს გაემგზავრნენ. Როტაციის შემდეგ კი ჰათაის პროვინციის ქალაქ ანტაქიაში განაგრძეს სამაშველო ოპერაცია. 18 დღის განმავლობაში ქართველი მაშველები საკუთარ სიცოცხლის ფასად სხვისი სიცოცხლის გადარჩენას ცდილობდნენ. Თურქეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სპეციალური ჯილდო, უმაღლესი თავდადების ორდენი, რომელიც ჩვენმა თანამშრომლებმა მიიღო, ძალიან დიდი პატივი და დაფასებაა ქართველი მაშველების. Რომლებიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით კატასტროფის პირველივე დღეს გაემგზავრნენ თურქეთში, სადაც 200 მაშველი მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო და სამაშველო მისიაში 18 დღის განმავლობაში ორ ქალაქში იღებდნენ მონაწილეობას. Დამანგრეველი მიწისძვრის, მძიმე დღეების და არაერთი გათენებული ღამის შემდეგ ქართველი მაშველები თურქეთში გატარებულ დღეებზე ემოციების გარეშე ვერსაუბრობენ. Ამბობენ, რომ ეს მათთვის დიდი გამოცდილება იყო. ნანგრევებიდან ამოყვანილი პირველი გადარჩენილი სიცოცხლის შემდეგ მათი თქმით გაჩნდა იმედი, რომ უფრო მეტი ადამიანის გადარჩენა შეძლებდნენ. Ძალიან რთული იყო ადგილზე მუშაობა, მიუხედავად იმ გარემოსი, რომელიც ადგილზე ჩასვლისას დაგხვდა, იყო ქაოსი, ძალიან ბევრი ხალხი იყო ქუჩაში გამოსული, რაც ერთიურად ართულებდა ასევე სამუშაოებს, ხოლო ყველაზე დიდი პრობლემა, რაც კი ჩვენთვის იმ მომენტში არსებობდა, ეს იყო განმეორებითი მიწისძვრა. ადგილზე იმყოფებოდა ჩვენი სამსხურო ექიმი ბატონი ომარ პაპაშვილი, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ჩვენს მიერ სამ გადარჩენილ სიცოცხლის მშვიდობიანად გამოყვანაში, რადგან ექიმის ჩართულობა
პირველი უწუთებში არის უმნიშვნელოვანესი. თურქეთის რესპუბლიკაში ღონისძიება უშუალოდ იყო ძალიან რთული შესასრულებელი მეხანძრე მაშველებისთვის, მაგრამ ჩვენ რა კი მთელი წლის განმავლობაში გავდივართ სწავლებებს სხვადასხვა ქვეყნებში, აქედან გამომდინარე შევძელით და ღონისძიება ჩავატარეთ წარმატებით. შევძელით და გადავარჩინეთ სამი ადამიანის სიცოცხლე, აქედან ორი უშუალოდ იყო მეხანძრე მაშველების მიერ გადარჩენილი, ხოლო ერთი ნანგრევებში იპოვა ჩვენმა მაშველმა ძაღლმა ტინტომ. Turkeci მიწისძვრის შედეგები სალიკვიდაციო და სამაშველო ღონისძიებებში 200-მდე ქართველი მაშველი იღებდა მონაწილეობას. ისინი თურქეთში 6 თებერვალს მიწისძვრის დღესვე გაემგზავრნენ და სამშობლოში 25 თებერვალს დაბრუნდნენ.